რომ ვთქვა, დამევასე რა, ახლა როგორ დაგეხმარო ჩემო ძმაო? ფა ავიღოთ ერთად, შენ იდეის რა ჭირდება დავამხოთ ესე იგი? შენი ღლაპობა იყო პრობლემა თუ ის რომ შენ არ გაუგორებდი კოჩს რაღაცეებს? არ მინდა მოკლედ ვინც მე ხაზს მიჭერს, უჭერდეს ხარს კვალიციაც უღებ. ესე რომ თქვა შეიძლება? ეგ ნაბიჯი არ მომწონს რა თქვენგან. რა არ მოგწონს? რა გავიაროთ. ციხეშიც ვიღაცებმა მითხრეს, რომ აი რო დავრწმუნდებითო რომ აქ რუსეთი მყარდებაო მარტო, გამოვალთო და აი მერე გვიყურეთ ჩვენ რას ვუძავთ ქოცებსო. მე ვიცე-მერობის კანდიდატი ვიყავი გაერთიანებული ოპოზიციის. ცოტნე კობერიძე აღმოჩნდა ერთიანობის პრობლემა რაღაცნაირად. ვიღაცა მეტროში მაგალითად დამხვდა ამას წინათ და გაყიდული მეძახა ადამიანს, მე მეტროთი მიდიოდი. სამშობლოს გაყიდვაში ხალხო მინიმუმ პორშეებს ჩუქნიან, ეგრე არ არის. აი რაღაც მოლში შეხვალ და ისეთ ასე ეროვნებს ხალხი გეგონება იმას შვეიცარიაში ცხოვრობ. ეს ეგეთი ადამიანებიც არის. მთავარი ამოცანა არის გაანეიტრალდეს საქართველოს უნივერსიტეტი. ორი რამე უნდა ეძებო რა, რისთვის აკეთებენ, ან ფული, ან ძალაუფლება. ნუ დავინახე ბევრი პოლიცია, ხალხია და რომ მიდიოდი სახლში, ჩამოვხტი ავტობუსში და მივედი რა ხდება? აი ეს რაღაცა ზეიმი რო იყო და იქ გარეთ ხო ეს ღაპრის ბოლო კეთილია რო ჩართეს და საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ამბობს მაგ ბრალს. ანი წითლიძე ამბობს მაგ ბრალს. ნიკა მელიასავი თუ გეხერხება ვიღაცას ხელი არ თვალ და ეგეთი ტიპი იყო, რავი, აკეთე. მე ეგეთი პროფილის ადამიანი არ ვარ, არ შემილია. იაგოს გიშთან გამორიცხავ? მე რო პარტიაში მივედი იმას იხქვა, რიჟა ბიჭი როა ეკონომიკა რო მაგრა იცის. სეირი უფრო ხო არ აინტერესებთ? ჩვენ გაცემას მაგიტო უყურებთ.